ხელისუფლებამ ქართულ ოცნებამ ბოლო დროს ძალიან ინტენსიურობით დაიწყო კონფლიქტის თემის გამოყენება კონტექსში, როცა საზოგადოება აღშფოთებულია რუსეთთან დაახლოებით. ხელისუფლების ამ ახალ რიტორიკას არ ფლის საერთოა კონფლიქტის მოგვარებასთან, არ ტრანსფორმაციასთან. მათ თავი ამოცანა, როგორი ყურადღება გადაიტანონ კონფლიქტებზე და შექმნან მორიგი ილუზია საზოგადოებაში, თითქოს რუსეთთან შესაძლო დაახლოებამ შეიძლება რაღაც სიკეთები მოიტანოს. და მათ შორის პირველ რიგში, ვინაიდან საქართველოსაც ყველაზე მტკივნეული თემა არის მოგვარებელი კონფლიქტები, რომ აი შეიძლება რუსეთისგან მივიღოთ რაღაც გარკვეული დათმობები კონფლიქტის მოგვარებაში. ჩემი ცოდნა მარტო საშუალება თავმა თქვა, რომ რუსეთი მორიგჯეზე გადაგვაგდეს. ჩვენ ეს დაიწყო ყველაფერი, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა და პირველი მოვლენები რომ განვითარდა მაგალითად აფხაზეთის მმართველობით, იყო ხელმოწერილი ხელშეკრულება 92 წლის 3 სექტემბრის მოსკოვის, სადაც მოიწერა ხელი, რომ უნდა ყოფილიყო ძალთა დაშორშორება და ჩრდილოკავკასიელი ხალხის გაყვანა, შერღების გაყვანა აფხაზეთის ტერიტორიიდან. საბოლოო ერთ თვეში მოხდა შეტევა გაგრაზე და რუსეთმა დაარღვია ეს შეთანხმება და საბჭოთა ხელში მივიღეთ უარესი შედეგი. მოდუნდა ქართული ყურადღება, მოხდა გარკვეულწილად ყურადღების გატანა სხვაგან და რუსეთმა დაარღვია. შემდეგ ომისოლობაში იყო რამოდენიმე სერიოზული შეთანხმება დარღვეული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო 93 წლის 27 ივლისის ხელშეკრულება, უკვე სოჩის ხელშეკრულება, სადაც საქართველოს დაშორებული იყო ძალები. საქართველომ გაიყვანა მთელი შეერაღებული ძალები აფხაზეთის ტერიტორიიდან, ძიმე ტექნიკა პირველ რიგში და უიარაღო ხალხზე მოხდა შეერაღებული თავდასხმის გაგზავნა, აღსგენა აფხაზური მხრიდან, ჩრდილოკავკასიელების მხრიდან და მოხდა აკადემიკ გამომდინარე ხელმეორედ მოტყუება. რუსეთმა ვერ შეასრულა თავის პირობები და ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი. ყოველთვის რუსეთი ახერხებდა ჩვენს მოტყუებას და ეს ეხლა გვიდგება ხელახლა. აფხაზები ვიღაცა შეშფოთებულია, მაგრამ უმრავლესობა არის მშვიდად. მაგალითად, აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი ინალ არძიმბა, ის რუსეთიდან ჩამოსული, მას აფხაზური მარტო გვარი აქვს. ეს რუსი ჩინოვნიკი, ის გამოვიდა მშვიდად უთხრა ყველას, რომ ნინორულობთ, მე მაქვს ძალიან პირდაპირი კონტაქტები მოსკოვთან, თქვენ კარგად იცით, რომ მე მაქვს კონტაქტები და მაგ უთხოვარ ინფორმაცია, რომ რუსეთი არაფერს შეხვაში არ გადახედავს აფხაზეთის აღიარების დამოკიდებულ აღიარებას და არაფერს არ გადახედავს ჯარების ყოფნას აფხაზეთის ტერიტორიაზე. ეს არ გაიყვანს. ანუ ეს არის ორი თავი კომპონენტი. რუსეთს რომ მართლა უნდოდეს საქართველოსთვის ტერიტორიების დაბრუნება, ეს ერთი, ან კონფლიქტის მოგვარება, ან თუ გინდ ვითომ გვატყუებდეს მაინც ყვილი დონეზეც კი, ის არაკეთებს იმასაც, რომ გააკეთოს. მან უნდა დაიწყო საუბარი, რომ მას მოსო საქართველოს პოლიტიკა, ამიტომ მზადა გაიყვანოს ჯარები. ანუ ეს მზადა გადახედოს დამოუკიდებლობის აღიარებას. ჩვენ კი გვახარებ ხოლმე იმიტომ, რომ რაღაც კომპანია აზიმუტი ამოიღებს თავისიდან აფხაზეთსა და საქართველოსს და აი ამ დონეზე დაყვანილი ჩვენი ბედნიერება და ჩვენი სიხარული. როცა რუსეთს მართლა თუ უნდა მოგვატყუოს მაინც, ის არც კი ფიქრობს მოგვატყუოს. ის თავხედურად უტიფრად განაგზობს ოკუპაციას და არადარდებს რასიფიქებენ ქართველები. ერთადერთი გამოსავალია მხოლოდ ევროპული გზა. მხოლოდ ევროკავშირთან ერთად ჩვენ შეიძლება მოგვაგვარო ჩვენი კონფლიქტები. სხვანაირი გამოსავალი არ არსებობს. მიუღებელია განცხადება, სად იყო ევროკავშირი 2008 წელს. ევროკავშირი იყო ერთადერთი, ვინც იყო თავის ადგილზე. სულ მან მოაწერინა ხელი მედვედევს ექსპუქტიან გეგმაზე, სადაც წერია პირდაპირ რუსეთმა ჯარები უნდა გაიყვანოს საქართველოს ტერიტორიიდან. და ამიტომ ეს არის ძალიან არაკორექტული ზედაპირული განცხადება, როცა ჩვენ საყვედროთ ევროკავშირს ადიყავი. ევროკავშირმა ვერ გააჩერა ცეცხლი უკრაინაში, ამიტომაა რომ იძულებულია სანქციები დაუწესოს. ჩვენთან სანქციები დაწესება აუცილებლობა არ იყო, იმიტომ რომ მოესწრო ცეცხლი შეწყვეტა. უფრო დიდი რამე გააკეთეს. იმის რაღაცა მადლობას მეუბნებოდეთ ევროკავშირს. ეხლა მივხვდით ჩვენ, ეხლა 22-23 წლებში თუ რამხელა როლი აქვს ევროკავშირს. ჩვენ აბსოლუტურად უაპელაციო და ვაბრალებთ მათ სად იყავით, თორსა ჩვენ გვჭირდა. ისინი იყო ჩვენ გვერდში და მიახცეს უნიკალურ რამეს და ჩვენ დღეს ჩვენი შიშით ჩვენ ვერ ვახერხებ წავიკითხოთ რა წერია დოკუმენტში. დოკუმენტში წერია, რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან.